ახლა ეთერი უნდა დავუთმოთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორს ჯანდაცვის საკითხებში ექსპერტს დევიდ აბიძეს. ბატონო დევი, საღამო მშვიდობის, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ბატონო დევი, 2 დღის წინ საკმაოდ მძიმე იყო ის პროგნოზი, რომელიც თქვენ გაავრცელეთ და იქ საუბრობდით, რომ უკვე ქვეყანას COVID გენოციდის საფრთხე ემუქრებაო. შეგიძლიათ ახლა გითხრათ უფრო კონკრეტულად, რას ეყრდნობა თქვენი ეს განცხადება და რამდენად რეალური არის ის საშიშროება და საფრთხე, რაზეც თქვენ საუბრობდით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ძალიან მარტივია ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ახსნა განმარტების მოცემა, რომელიც მე არასდროს არ ჩემს სიტყვებს უკან არასდროს არ წავიღებ. გამომდინარე იქიდან, რომ 6,000 და 6,000-ზე მეტი მაჩვენებელი ჩვენი ერისთვის არის ტრაგიკული. მეტი აქ არაფერი განსაკუთრებული არ არის, მაშინ როდესაც ხალხი არ არის აცრილი, ადამიანები პროტესტს აცხადებენ და მე ვიცი, რომ თქვენი ტელევიზიის წინ მოაწყეს საპროტესტო აქცია. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ეთყობა არ არის სრული ის საინფორმაციო კამპანია, ვერ მივიდა მოსახლეობამდე ზუსტი მესიჯი არსებული პრობლემის, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეების შესახებ და ეს მეზობლების ნათესავების და რაღაც ესეთი ძალიან გაურკვეველი ჭორების და რაღაცა ესეთ არასწორი ინფორმაციების შედეგად აგორებული ეს რაღაც კამპანია, რომელმაც სამწუხაროდ რეალურად ვაქცინაციის პროცესს აჯობა. მოდით პირდაპირ ვთქვათ, ხო? ის უფრო ძლიერი გამოდგა ეს კამპანია ვიდრე ვაქცინაციის. რეალურად ის ვაქცინაციის გეგმა, რომელიც დაიდო და ჩვენ ძალიან გულით გვინდოდა და ძალიან გვიხაროდა, რომ რეალურად 60% იქნება აცრილი და არ ვიქნებით ჯოგურ იმუნიტეტზე ჩამოკიდებული და ასე შემდეგ. დღეს ეს პროცესი წარმოუდგენლად დუნედ მიმდინარეობს და ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ კიდევ ერთხელ ადამიანებმა ვერ გაიგეს ამ ვერაგი დაავადების სირთულე, შინაარსი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ როდესაც ამის ვეწევით ექსპერტები, ჯანდაცვის სამინისტრო, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალების წარმომადგენლები, კლინიცისტები, ჩვენ გვაცხადებენ რაღაცა ესეთი პერსონა ნონ გრატად და ვიღებთ ძალიან ბევრ საყვედურებს, დაუმსახურებელსაც და ასე შემდეგ. არაუშავს ჩვენ ამას მოვითმენ თავიდან, ოღონდ ერის ჯანმრთელობის პრობლემა არ იდგეს რეალურად. დღეისათვის და შემდეგ თქვენ კითხვას მივიღებ, ასე ვთქვათ, და დღეისათვის ის მონაცემი, რომელიც აცრის რაოდენობას გვიჩვენებს, ეს აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ვერანაირად ვერ შევასრულებთ იმ 65%-იან აცრების მაჩვენებელს, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც 25 და 26,000 აცრა იყო და ჩავთვალოთ დღეს რო არის 3,000 და 2,500, ამას წარმოუდგენლად, მე პირადად წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ 40,000 ადამიანი აიცრას, რომ შესრულდეს ეს გეგმა. ბატონო დევი, აი თქვენ ამბობთ, რომ იქნებ არ მივიდა დროულად, ანუ როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ინფორმაცია ვაქცინების შესახებ. ვის პასუხისმგებლობას ხედავთ? იქნებ თავის დროზე საინფორმაციო კამპანია მარტიდან, აპრილიდან, როდესაც უკვე ვაქცინები შემოვიდა ქვეყანაში, არ მიმდინარეობდა საკმარისად აქტიურად, ანუ მოსახლეობას არ ჰქონდა საკმარისი ინფორმაცია ელემენტარული, რა არის ეს ვაქცინა, რა სარგებელი აქვს მას? იცით, მოდით აი ესე შევხედოთ ამ საკითხს რა. ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან ცუდი თვისება, რომელსაც ქვია შიში. თუ შიშის სინდრომი, ფენომენი, რა ვიცი, რას გინდათ ის დაარქვით, არ გაჩნდება და ადამიანები არ დაინახავენ ამ ციფრების ძალიან მაღალ მაჩვენებელს, არანაირი ჩატარებული კამპანია ზემოქმედებას ვერ ახდენს. ეს ერთი. მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის დაჟის მექანიზმის არსებობა,
რომელიც ნიღბების ტარება იქნება ეს თუ სხვა, როდესაც ადამიანებს გამოუწერეს ჯარიმები და მე ზოგიერთი გადახდილი დარჩა ეს ჯარიმა, ზოგიერთს ჩამოაწერეს, ეს აბსოლუტურად არაპარიტეტულია რა ბოლო-ბოლო. აქ ირღვევა ადამიანის უფლებები, როდესაც ჩვენ ადამიანს აიძულებ ნებისმიერ ქმედებას. ეს წარმოუდგენელია. ჩვენ უნდა განათლების სისტემა, ასე ვთქვათ, ჭყალებში გავაძლიეროთ კიდევ ერთხელ ვამბობ. ამაში ჯანდაცვის სამინისტროც უნდა იყოს ჩართული, ნებისმიერი ჩვენთაგანი ადამიანი, საინფორმაციო საშუალებები, ჰოსპიტლები და ასე შემდეგ. მე მინდა მივმართოთ ჩვენს მოქალაქეებს. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ არც ერთ ადამიანს მე არ უსურვებ იმ არც მეტი არც ნაკლები იმ სარეცელზე მოხვედრას, რომლითაც და რა ფორმითაც და რა ძალიან მძიმე სიკვდილით ხდება ამ ცხოვრების დატოვება და გარდაცვალება. ეს არის საშინელი სანახავი. ეს არის კოშმარი, რომ რაც ეგ ხდება. ამიტომ მე არ ვიცი ხა მართლა ფილმებად ხო არ გადავიღებთ ამ ყველაფერს და ხო არ ვაჩვენებთ არა რომ აი ეს ასე მთავრდება. წარმოუდგენელია ოჯახში ბავშვი წავიდეს სკოლაში და არ იყოს პედაგოგი აცრილი, არ იყოს ბავშვის შობელი აცრილი. აი სწორედ ამაზე მინდა კითხოთ ბატონო დევი, აუცილებლად წარმოუდგენელია და წარმოუდგენელია ერთი წუთი წარმოუდგენელია სამედიცინო დარგის სპეციალისტი არ იყოს აცრილი და მე ეს აღვნიშნე კიდევაც ერთ-ერთ ეთერში რომ კამიკაძე ხო არა ხარ ადამიანო რომ შევარდები ამ რეანიმაციულ განყოფილებაში და შენ არა გაქვს იმის შიში რომ დაინფიცირე და მიიტანო ეს ინფექცია შენს ოჯახში შენ შვილებთან დავანებოთ ყველას თავი შვილებთან შვილიშვილებთან და ასე შემდეგ. ბატონო დევი, აი თქვენ ახსენეთ პედაგოგები, ახსენეთ და ჰოსპიტალური სექტორი, დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი, კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი, ექიმების დიდი ნაწილი ითხოვს სწორედ ამ ორ რისკ ჯგუფში აცრის სავალდებულო დაწყებას, ასევე მწვანე საშვების შემოღებას. მე მინდა კითხოთ პრეზიდენტის გუშინდელ მიმართვაზე. ამ კუთხით, აი ამ ორი რეკომენდაციიდან პირველ რიგში, რომელი რეკომენდაცია არის სასწრაფოდ გასათვალისწინებელი საკოორდინაციო საბჭოს მხრიდან, სადაც როგორც ვხედავთ, მაინც არის პოზიციებში სხვაობა და აზრთა სხვადასხვაობა. მე გასაგებია თქვენი შეკითხვა რამოდენიმე დღის წინ მე როდესაც ეს განცხადება გავაკეთე და უფრო კიდე იმაზე ადრეც გავაკეთე განცხადება ტელევიზიითაც და სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებითაც. უნდა შეიქმნას და გავიმეორებ ამას ძალიან ესეთი გასაგები ენით. უნდა შეიქმნას იმ კატეგორიების და იმ ჩამონათვალის სია, რომელიც აუცილებელი და ვალდებულია ხასუსა ვალდებულია ის სპეციალობები, რომელსაც უფრო მეტი კონტაქტი აქვს საზოგადოებასთან. ანუ მათი სოციალური პასუხისგებლობა სხვაზე უფრო მეტად მაღალია. ვისაც არ უნდა აცრა, ახლა ჩვენ ამას ნამდვილად უკვე გავედით იმ ორბიტიდან, რომ რაღაცა იძულები და ასე შემდეგ ის. ამაზე ორი აზრი არ არის. აქ ირღვევა ადამიანის უფლებები და ასე შემდეგ, ამას იურიდიული უნდა აქ საკანონმდებლო ცვლილებები და ასე შემდეგ. მაგრამ ის სპეციალობები, რომლებიც დავანებოთ ჩამოთვლას თავი, რომ კიდევ ერთხელ არ გაღიზიანდეს მოსახლეობა და ეს წარმოადგინოს თავრობამ. დღეს ამაზე უკვე იყო მსჯელობა. მე ძალიან გახარებული ვარ ამით, რომ ალბათ შედგება ის სია, ის ჩამონათვალი იმ სპეციალობებისა, რომელსაც მართლაც აუცილებელი პირობა გაუხდება იმისა, რომ ის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სოციალური პასუხისგებლობაც არის და ეს არის ის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ ჩვენ ვიგრძნოთ სხვასთან ურთიერთობის ძალიან ესეთი ეპიდემიოლოგიური დაცულობა. ჩვენი უსაფრთხოების გარანტია უნდა გქონდეს. ჩვენ თვითონ უნდა ეს არის ეპიდემიოლოგიის, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის მთავარი როლი, რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ უსაფრთხო გარემოში და ჯანმრთელობა შეუწყოთ ხელი და არა იმას, რომ ბებიაჩემმა პირველი აცრა გაიკეთა და მეორე აცრამდე ვერ მივიდა და გარდაიცვალა. ნუ ასეთი რაც არასერიოზული განცხადებებისგან ოდესღაც უნდა თავი შევიკავოთ რეპროდუქციულ ფუნქციებზე და სხვა. ეხლა ამის დრო არ არის ნამდვილად და ბატონო დევი, დიახ. ჩამოთვლასაც აზრი არ აქვს, ეს ყველა მიცის. თქვენი აზრით, რატომ ასევე მაგალითად რატომ დასჭირდა თქვენი აზრით პრეზიდენტს უკვე სამი კონკრეტული მოწოდებით გამოსვლა? ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ სახელმწიფო
პანდემიის მართვის კუთხით ისეთ სათანადოდ ეფექტური ვერ არის და ზომები, რომლებსაც ის იყენებს პანდემიის სამართავად, არ არის საკმარისი, არ არის ეფექტური და არის გარკვეულწილად ჩავარდნები. არა, ნამდვილად არ გეთანხმებით ამ ნაწილში, ჩემი მოსაზრება მაქვს, რა თქმა უნდა. რაღაცა მიუხედავად ძალიან დიდ პატივს ქალბატონ სალომეს, მაგრამ რაღაც გარკვეულნად რაღაც მიმართულებებში არ ვეთანხმები, მაგრამ რეალურად ეს არის ზუსტად ის, რომ ამ ადამიანმა შეიგრძნო, რომ დგას ერის წინაშე ძალიან სერიოზული საშიშროება და ის არის ერის პრეზიდენტი. და მე ძალიან დიდ მადლობას უცხადებ მას ამისთვის, რომ მან აი უკვე მართლა რაღაცა დღეს კულმინაცია იყო ამ ყველაფრის, რომ პრეზიდენტი დაესწრო საკოორდინაციო საბჭოს ხდომას და ძალიან ესეთი მეკმაყოფილების შეგრძნებით უყურებდი ამ ყველაფერს. კი, გასაგები ახლა მე არა ვარ იმის მომხრე, რომ ვინც არ არის COVID ისა აცრილი და ასე შემდეგ იმას არ უმკურნალოთ. ეს ჰიპოკრატეს ფიჩი არ შედის, ჩვენ მტერსაც ვკურნალობთ და მოყარესაც, ამიტომ არანაირი პრობლემა არ არის, არც მკურნალობას, არც ერი გააჩნია, არც ეროვნება და არც კესი და არც ასაკი. ამიტომ ეს ცოტა რთული თემაა, ამას თავი დავანებოთ, იმიტომ რომ იმ ჩანაწერში კანონმდებლობაში, რომელიც თავის დროზე იქნა შემოღებული, COVID ინფიცირების მკურნალობა არის სახელმწიფოს პასუხისგებლობა. და ახლა ადამიანებს ისედაც გაწირულები არიან, როდესაც არ ისრიან და აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ იგივე დაავადებათა კონტროლის და ასე შემდეგ სხვა ოფიციალური საიტებზე, როგორი პროცენტებია და რა პროცენტები არის თუნდაც აი ამ 10,000 გარდაცვლილიდან და ცოტა კიდევ უფრო მეტის. ორჯერადი აცრილების რაოდენობა როგორ არის, ერთჯერადი აცრილების ამის მათემატიკურ ანალიზს მე ნამდვილად ვერ მოუყვები. ფაქტი ერთია, რომ აცრა ჩვენ გვიცავს გართულებული შემთხვევებისგან. აცრა არ არის პანაცია იმ შემთხვევაში, რომ კიდევ თუ არა ავიცრები და არასოდეს არ დამემართება და მიუხედავად ამისა, აცრა არის ზუსტად ის ერთადერთი და უალტერნატივო საშუალება, რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს. პირადად მე აი ჩემს მაგალითზე შემიძლია გითხრათ, ვიყავი ორჯერადად აცრილი და შემეყარა ეს ვირუსი ჩემი სამსახურებრივი მოვალეობიდან და ძალიან ასე ვთქვათ მარტივად და ნუ შედარებით სხვასთან არ დამჭირვებია ჰოსპიტალიზაცია. ბატონო, ვიცით რა არის? აი ეს მინდა რომ მოსახლეობამდე მივიდეს. ეს მინდა მე სულ არ ვედავები იმას და ვიღაცა ეს ანტივაქსერები, მათი მოძრაობა სერიოზულად მესმის მე მათიც ფსიქიკური განწყობა არის აქვს აბსოლუტურად ფსიქოლოგიური აბსოლუტურად სხვა და ამას ახლა ჩვენ ვერ შევეძლებთ. იცით მე რა მინდა კიდევ აი ზუსტად მათი არგუმენტიც მინდა მოგიყვანოთ, ანუ სავალდებულო აცრის მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ პირველი ის, რომ თუ მაინც ინფიცირების გამავრცელებლები არიან აცრილები, რატომ უნდა ავიცრა? მეორე, მოჰყავთ ხშირად ევროპის ქვეყნების მაგალითი, იმ ქვეყნების მაგალითი, სადაც ვაქცინაციის მოცვა არის ფართო, მაღალი მაჩვენებლები აქვთ აცრის კუთხით, მაგრამ იქაც დაიწყო ახალ-ახალი ტალღები. ხშირად სწორედ ეს არგუმენტები მოაქვთ საკუთარი პოზიციების გასამყარებლად, რომ აცრა ამ შემთხვევაში არ არის გამოსავალი. ნუ რეალურია, იცით, ძალიან მარტივია. მათემატიკა ურთულესი და უმარტივესი მეცნიერება, ამას არანაირი უმაღლესის დამთავრება და არანაირი სკოლის განათლება აბსოლუტურად საკითხი, რომ იცოდეთ არითმეტიკა. აი ეს არითმეტიკა გვეუბნება რეალურად იმ სტატისტიკურ მონაცემებს, როგორ იყო, აცრის შემდეგ რამდენია, აცრამდე რა იყო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა აი ეს უნდა მივაწოდოთ ხალხს. მე მესმის უარყოფითი გამოსავლების შესახებ კიდე მეტი ინფორმაცია არის საჭირო. და ამიტომაც ვამბობ, რომ რეალურად უნდა სწორი მესიჯი მიიღოს, აი მე დასაწყისში თქვი და გავიმეორებ, სწორი მესიჯი უნდა მიიღოს მოსახლეობამ ვაქცინაციის როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი შედეგების შესახებ. უარყოფითი შედეგების შესახებ სამედიცინო დაწესებულებაში პირდაპირ ეუბნებიან პაციენტს, რომ თქვენ აი ამ დაავადებების ჩამონათვალია, ალერგია და ასე შემდეგ, აი ამ ჩამონათვალის მიხედვით თქვენ აცრა არ ჩაგიტარდებათ. ეხლა მაგალითად არის კიდევ ძალიან სერიოზული პრობლემა, თუ არის რა ერთი წუთი გეტყვით. დიახ, დაასრულეთ. რომ არის ესა რა ქვია, სეზონური გრიპების პერიოდი.
და ამ სეზონური გრიპების პერიოდი არის ერთ-ერთი ზუსტად ის გართულება და ის დამძიმება, რომ COVID ვირუსები და ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, გრიპის ვირუსები, სხვა გრიპის უფრო სწორედ ბოდიში ვირუსების ერთმანეთთან გადაკვეთა მოხდება და ეს ამძიმებს სიტუაციას. ამიტომ აი ეს ყველაფერი ძალიან ესეთი რთულია. თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი რაოდენობა რეანიმაციულ განყოფილებაში პაციენტები. აი სწორედ ამაზე მინდა გითხოთ ბატონო დევი, თქვენ რამდენიმე წუთის წინ ახსენეთ იმ სურათი აღწერეთ, რეანიმაციულ განყოფილებაში არსებული სურათი გაიხსენეთ და მე მინდა გითხოთ, რა ვითარება არის დღეს რეანიმაციულ განყოფილებაში თქვენთან თუ არა 2 დღის წინ საუბრობდით რომ ამოწურვის ზღვარზე არის უკვე რეანიმაციულ განყოფილებებში თქვათ ეს მისაღების ზომებიო და ასევე ჰოსპიტალიზებულ პაციენტების რა წელი მოდის აცრილებზე და დამძიმებულ შემთხვევებს შორის ასევე არიან თუ არა აცრილები, აი მაჩვენებლები როგორი არის, იმიტომ რომ აცრის მოწინააღმდეგებსაც ხშირად ეს მაჩვენებლები მოჰყავთ, რომ ისინიც მძიმდებიან. პირველი რაც თქვენ გაინტერესებთ, აცრილები, ორჯერადად აცრილები არ არიან, ასე ვთქვათ, მძიმე მდგომარეობაში. არ არიან ასეთი პაციენტები. 90-95% რეანიმაციაში ხვდებიან აუცრელი პაციენტები, სრულიად აუცრელი პაციენტები. ამის შემდეგ არის ერთჯერადი აცრა და ამის შემდეგ არის პაციენტები, რომლებიც არ იყვნენ აცრილები და მათ აქვს გარკვეული ქრონიკული დაავადებები, ახლავს ეს ყველაფერი, რომელიც ამძიმებს აი ამ სიტუაციას დაავადების მიმდინარეობას. ეს არის და ეს დანარჩენი თერაპიულ განყოფილებაში ამ ეტაპზე ადგილები არის. ბავშვთა რაოდენობა ჩვენ და სასიხარულოდ მაქსიმალურად შემცირდა. ყოველ შემთხვევაში ეს ბოლო დღეები ასეთია ტენდენცია და აი ასეთი მდგომარეობა და ეს მარტო ჩვენთან კი არ არის, ასევე არის ყველა სხვა კლინიკებში. მოდით ძალიან მარტივად კიდევ ერთხელ იგივე მე ჩემს მოსაზრებას გეტყვით. აუცილებელი არის ადამიანებისთან პირადად კონტაქტის დამყარება, მისვლა, საუბარი და მე იმ ჯგუფებზე არ მაქვს საუბარი, 3 ჯგუფი იკვეთება. აი 3 ჯგუფი. ერთი არის რომელიც იცრის და არის ჩვეულებრივად ამ ორჯერადად აცრილების და ასე შემდეგ. შეიძლება ძალიან ბევრს გადატანილიც ჰქონდეს. მეორე არის რომელიც კატეგორიულად არ იცრის და მესამე ჯგუფი არის რომელიც გაურკვეველ მდგომარეობაშია. აი ამ გაურკვეველ მდგომარეობაში არსებული რომელიც ეჭვის ქვეშ არის და ასე შემდეგ, მათთან მუშაობა შეიძლება. შუა ჯგუფი რომელიც მიახსენეთ, იქ რეზულტატი ნამდვილად არ იქნება და ეხლა უფრო ინტენსივობა მიმდინარეობს მეორადი აცრების, ძალიან მინიმალურია ერთჯერადი აცრები, პირველადი აცრები და მოიმატა, ასე ვთქვათ, კი არ მოიმატა, უბრალოდ ძალიან დიდი ინტერესია ეგრეთ წოდებული ბუსტერული აცრის მიმართებაში, აცრასთან მიმართებაში. მწვანე პასპორტის შემოღება თუ მოახდენს გავლენას ბატონო დევი მეორე ჯგუფზე, რომელიც ახსენეთ თქვენ? აი ზუსტად მანდ მივედი რა, რომ აი ეს ბუსტერული დოზები კიდევ უფრო იზრდება იმის ინტერესით, რომ ადამიანებს უნდათ ქვეყნიდან გასვლა. გესმით? რომ საზღვარი გადაკვეთოს. ეს მე პირადად არ მომწონს ასეთი მიდგომა. ესე იგი მას იმ აცრის რაობა და მნიშვნელობა ისე სიღრმისეულად არ ესმის, როგორც უნდა მაგალითად ქვეყნიდან გასვლა. აი ძალიან სერიოზული პრობლემაა რა და ამას ძალიან ესეთი მე ამას კაფიოდ ვაცხადებ და ამას უნდა სერიოზული შესწავლა. ეს არის ერთი ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ ადამიანები ბუსტერზე მოდიან, იმიტომ უმეტესობა, რომ ისინი არიან და ბილეთები მოაქვთ თვითმფრინავის და ასე შემდეგ, რომ აი ხვალ ამ ამ რეისით მიფრინავ და არის ასეთი შედეგი. ეს ძალიან არასერიოზულია რა, მე თუ მკითხავთ. ბატონო დევი, იცით თქვენ ახსენეთ რომ აი საჭირო არის დადებითი და უარყოფითი ინფორმაციის მიტანა მოსახლეობამ და ეხლა მე თვალს ვადევნებ მაყურებლებიც სვამენ გადაცემის მსვლელობისას შეკითხვებს და ძალიან ბევრი კითხვა იცით რასთან დაკავშირებით დებატი, ანუ სავალდებულო აცრის მოწინააღმდეგები ითხოვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრთან დებატების გამართვას. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ასეთი დებატი იმ მძიმე განწყობების ფონზე, რომელიც აცრასთან დაკავშირებით დღეს არის საქართველოში,
საჭირო არის თუ არა ორივე მხარის ერთ სივრცეში დაჯდომა და დებატის გამართვა, რომ ორივე მხარემ წარმოადგინოს თავისი პოზიცია, თავისი არგუმენტები. რა თქმა უნდა, ეს მათი უფლებაა. დაავადებათა კონტროლთან შეხვედრა და გასაუბრების ეს კომპეტენცია ჩემს ფარგლებს სცილდება, მაგრამ ამას გადაწყვიტავენ დაავადებათა კონტროლის ხელმძღვანელები. ალბათ ეს ნამდვილად ამაზე პასუხს ვერ გძარცვებთ, მაგრამ ერთ-ერთი ფორმა იმისი, რომ გასაუბრება მოხდეს და რაღაცა გარკვეული ახსნა-განმარტებები გაეცეს, ალბათ ეს არ იქნება ურიკო. ალბათ არ იქნება ურიკო. და თუ ასე გაგრძელდება აი ამ მიდგომით, ანუ მწვანე საშობთან დაკავშირებით ჯერჯერობით კონკრეტული გადაწყვეტილება უახლოეს პერიოდში იგივე ნოემბერში არ იქნება მიღებული. თუ აცლის ტემპიც არ გაიზრდება და იქნება 2000-3000-ის ფარგლებში ყოველდღიურად და პირბადის ტარების მაჩვენებელიც იქნება ასეთი, როგორცაც დღეს ვუყურებთ, რომ 42%-ია მაჩვენებელი. რა სურათი შეიძლება გქონდეს დეკემბერში? არასახარბიელო, მოდით ასე ვთქვათ რა, რომ უკეთესი მდგომარეობას ნუ დაველოდებით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება ასევე ეს პერიოდი არის იმის გამოხმაურება, რასაც ესეთი მასიური თავყრილობები ქვია. თვითონ და არის დაცული COVID რეგულაციები. COVID რეგულაციის დაცვა ძალიან მარტივია იმ შემთხვევაში, როდესაც დისტანცია ადამიანებს შორის 1.5 მეტრნახევარი 2 მეტრამდეა. ნუ ეხლა დანარჩენზე უკვე აქ საუბარს აღარ გავაგრძელებ, თქვენ თვითონაც გესმით მე რას ვსაუბრობ, ამიტომ ერთი მხარე, ანუ უნდა შევხედოთ ამას არა ერთი მხრით, არამედ ძალიან ბევრი მიმართულებით. ძალიან მძიმე ვირუსია, რომელიც ძალიან სერიოზულ მუტაციებს განიცდის. ახალ, ასე ვთქვათ, სიურპრიზებს თუ შეიძლება ითქვას გვიმზადებს და ამისათვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. ჰოსპიტალური სექტორი რო იქნება მზად, ჯანდაცვის სამინისტრო რო იქნება მზად და ასე შემდეგ და საზოგადოებას ამსეთ მართლ ფორმას, იგივე საკოორდინაციო საბჭოსაც, ვაქცინაციის და ასე შემდეგ გვერდში არ დაუდგება, მხარში არ ამოუდგება და რაღაცა გაურკვეველი მიზეზების გამო ჩააგდებს ამ ყველანაირ სამუშაოს, ნუ აქ უკვე ცოტა რთულია და ზუსტად ამიტომაც ვიხმარე მე ეს COVID რა ქვია გენოციდი, იმიტომ რომ ადამიანებმა თვითონ არ უნდა მოუწყონ თავის ერს COVID გენოციდი. ბატონო დევი, თუ ამ ტემპით გაგრძელდება ინფიცირების ძალიან დიდი ბოდიში მართალია მე ამ ჩემი სიტყვებისთვის აი იმ სხვა ადამიანებისგან ძალიან გავიკიცხე და ჩემი სოციალური ქსელები და ესენი პრაქტიკულად შევაჩერე, იმიტომ რომ ისეთი ლანძღვაგინება და ისეთი წევლაკრულვა მივიღე, რომელსაც ნამდვილად არ ვიმსახურებთ არც ერთი და არა მარტო მე, სხვებმაც. უბრალოდ სხვები არაცხადებენ ამას, მე ვამბობ, რა ვქნა. აი ზუსტად ამაზე მინდა გკითხოთ, ბატონო დევი. ლანძღვაგინების ატანა არ შემიძლია. აი ზუსტად ამაზე მინდა გკითხოთ, ახლა დიახ. ახსენეთ ზუსტად აი ესეთი ნეგატიური დამოკიდებულება. რამ განაპირობა თქვენი აზრით, იმიტომ რომ აცრას რომ გვერდით გადავდოთ და ვაქცინა კლინიკების, ექიმების მიმართ ძალიან დიდი უარყოფითი ნეგატიური კამპანია არის. მოქალაქეთა ერთი ნაწილის მხრიდან, განსაკუთრებით იმ მოქალაქეების მხრიდან, რომლებსაც აქვს უარყოფითი დამოკიდებულება სწორედ აცრასთან დაკავშირებით. არის უნდობლობა ამ შემთხვევაში რით ხსნით ასეთი აგრესიის მიზეზს? ხომ არ არის ამ აგრესიის ერთ-ერთი მიზეზი ის, რომ შესაძლოა კლინიკური მართვის კუთხითაც იყოს პრობლემები და ხარვეზები? კლინიკური, აი ყველაფერი შეიძლება დავაკავშიროთ ამ რა ვიცი, არ ვიცი, ხა მე ამის ახსნა-განმარტებისთვის სიმართლე გითხრათ, ამ წუთას მზად არა ვარ, მაგრამ მე მაქვს ჩემი მოსაზრებები, ამ ეტაპზე თავს შევიკავებ, მაგრამ პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ კლინიკური ნაწილი, რომელიც ადამიანების აი 24 საათი კი არა, 84 საათი დღის განმავლობაში რო იტყვიან, მუხ ჩაუხრელად შრომობენ. და არ ვიცი რა, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა საოცრებებს აკეთებენ ექიმები. როგორი ტვირთია ჩვენთვის და როგორი მძიმე ფსიქოლოგიური დარტყმა თითოეული ადამიანის გარდაცვალება. და არის აი ეს ძალიან ურთულესი და ძალიან უმძიმესი. გაიდლაინები, პროტოკოლები, რა ვიცი, ყველაფერი კეთდება.
და ამის შემდეგ ვიღებთ იმას, რომ თურმე ექიმების ბრალია. როგორ შეიძლება ხა ესეთი აი ასეთი აზრი რომ მოგივა არც მეტი არც ნაკლები ადამიანს უკვე იქ აიცრები თუ არა აიცრები და რა სიტყვითაც შეგვამკობ ჩვენ თელს ჩვენს სამედიცინო კოჰორტას ნამდვილად მიუღებელია და უკვე ამაზე საუბარი ზედმეტია რა რასაც თქვენ შრომობთ ჟურნალისტები აი მოდით ასე ვთქვათ ძალიან ბევრ დაუსახურებელ უარყოფით შეფასებებს ღებულობთ, ხო? აი დაახლოებით ესე ვარ ჩვენც რა. და უფრო მე მგონი მეტად. თანაბრათა ვართ, არა? ამ შემთხვევაში ესე რო ვთქვათ, რომ თანაბრად ვილანძღებით თქვენც და ჩვენც, მაგრამ ნუ რა ვქნათ, უნდა ავიტანოთ იმისათვის, რომ როგორმე აი ამ ახდიახ რომ ამ უბედურებას როგორმე და ბოდიში სლენგისთვის და გამოვძვრეთ ამ სიტუაციიდან. ერთადერთი გზა არ არსებობს წამალი, არ არსებობს არანაირი სხვა მეთოდოლოგია, მხოლოდ და მხოლოდ არის ერთი. ეს არის აცრა, რომელიც გვიშველის და გადაყვანს. დიდი მადლობა. შეგვიმსუბუქებს დღევანდელ მდგომარეობას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დევიდ, დიდი მადლობა თქვენც ასევე. ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში და დევიდ აბიძე, ჯანდაცვის საკითხებში ექსპერტი და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი პასუხობდა გადაცემა დღის თემის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.